ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ნამდვილი გმირი ნიკამელია არის ჩამოსული ახლა კიევში ხანმოკლე ძალიან დატვირთულ სამუშაოზე, იმიტომ რომ დასვენების დრო მე მის ადგილს დავიშალე ციხის მერე, მაგრამ რასაც ვთქვი, იმხელა ენერგია აქვს და იმხელა დრაივი აქვს, რომ ერთი ძალიან შეუძლია დაჯდომა და დასვენება და რაც ისწავს იმას, რაც არის გამარჯვების საწინდარი, იმიტომ რომ ახლა ძალიან დიდი გეგმები არის და ძალიან დიდი გეგმები აქვს ნიკას და ძალიან მაღალი ტალღა აწია ქართული ხალხის დასახმარებლად. ჩემი აზრით ეს მართლა უნიკალური კომბინაცია, ასე რომ ძალიან ვამაყობ, რომ ის თანამებრძოლი ვარ, ძალიან აღთვალებული ვარ ის გამომბედაობით და შეუვალობით და პრინციპულობით, რაც გამოიჩინა და მე მგონი ჩვენ ხალხს ყველაფერი გამოუყვა, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება ამდენი წელი უკვე ელოდება ხალხი რაღაც შვებას და რაღაც წინსვლას. აცილებლად. მიხარია მეც 2 წელიწად ნახევარი უფრო 2 წელიწად და 7 თვეა ჩვენ რა ქონდა შესაძლებლობა შეხვედრის, მე არ მქონდა უფლება ფიზიკოდ პასპორტი არ მქონდა რომ დამეტოვებია ქვეყანა მიშას სამწუხაროდ დღემდე არ ესება შესაძლებლობა ჩამოვიდეს იქ სადაც ეკუთვნის ყოფნა და ну, როგორც იქნა შევხვდით და ძალიან ოხარული ვარო, ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრეთ და ჯერა რომ არც თუ ისე შორეულ პერსპექტივაში ჩვენ კვლავ შევხვდებით არა მხოლოდ კიევში, არამედ თბილისში და ეს ასე უნდა იყოს, კანონზომიერება ჯიუტი რამ არის, შეუძლებელია რომ სხვაგვარად მოხდეს, მაგრამ ამისათვის მნიშვნელოვანია რომ საერთო სტრატეგია იყოს შემოშავებული, წერი არ გავახაროთ, ეხა უამრავი ხაფანგი დაგებული გამხდა, ეხა ციგიდა რომ გამოვედი და ბევრი ადამიანი ოცნებობს და არ ვიცი პრაქტიკულად ხელებს იშვნეთ და რომ იქნება რაღაცა გაუგებრობა მოხდეს, ეხა ოპოზიციაში განსაკუთრებით მიშასთან მიმართებაში თითქოს რაღაცა ჭორებს არცერებენ რაღაც დაძაბული ურთიერთობა გვაქვს პირიქით, ეს არის მკვეთრად პირიქით ვითარება რომელსაც სიამდვილეში ადგილი აქვს და იმაზე თავდაპირობის გარეშე ვიტყვი, იმაზე გონიერი ხალხია ახლა ოპოზიციაში, ნაციონალურ მოძრაობაში, ვიდრე მამას გონი. ამიტომ ერთი არავის ვიცით შესაძლებლობას რომ პროვოკაციაზე წამოგვაგონ და მეორე არავის ვიცით შესაძლებლობას რომ სახელმწიფოების საფუძვლები ბოლომდე ამოიშანდოს, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს არსებობს საზოგადოებრივი უდიდესი ხარდაჭერა და მიხარია რომ აქ ვარ და უკანასკნელი ორი თვის განმავლობაში მქონდა შესაძლებლობა არა მხოლოდ მიშას ურთიერთობის, არამედ მიშას დახმარებით ბევრ ძალიან საინტერესო ადამიანს შევხვდი, როგორც უკრაინელს, ასევე არა უკრაინელს კიევში და ყველაფერი იქნება მაგრად და ავარია. ჩვენ თვითონ ვირწმუნოთ საქართველოში, რომ გამარჯვება შეგვიძლია პოლიტიკოსებმა. ეხლა პოლიტიკოსებმა თუ არ ვირწმუნოთ, რომ გამარჯვება შეგვიძლია, ეხლა როგორ უნდა ირწმუნოს მოსახლეობა? ჩემი ეს ნიკა გამარჯვებულია, იმიტომ რეალურად ვერ გატეხეს, არამხოლოდ ვერ გატეხეს, ციხის შიში საერთოდ გააქრო, გააქრო შიში რეპრესიების, გააქრო შიში ფერწოლების, გააქრო შიში სხვადასხვა პირობითობების, რაც ამდენ წელი არსებობდა, იმიტომ რომ როცა ადამიანი ასეთ სტანდარტს ქმნის, მერე სხვები ვალდებული არა მიყვას მიგამბედაობას და მის სტანდარტს. ეს არის გარდამტეხი მომენტი მისი ბოლოთვეების აქციერ განსაკუთრებით საქართველოს ხალხის ისტორიაში, იმიტომ რომ ახალი ტალღა, ახალი ძალა იწყება, ახალი ძალა მიეცა თელ ჩვენ ხალხს, მე ამაში დარწმუნებული ვარ.